უკვე გადაწყვეტილია, რომ პრეზიდენტის და პრემიერის შეხვედრა ორშაბათს გაიმართება. ამ დროისათვის შეხვედრის ადგილი ზუსტდება. მიხეილ სააკაშვილი და ბიძინა ივანიშვილი საკონსტიტუციო ცვლილებებზე ისაუბრებენ. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში პრეზიდენტმა განაცხადა, რომ საუბარი პოლიტიკურ და ეკონომიკურ საკითხებს შეეხება. მიხეილ სააკაშვილმა ოპონენტები კიდევ ერთხელ დაადანაშაულა ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერთა პოლიტიკურ დევნაში და განაცხადა, რომ საკონსტიტუციო ცვლილებებზე დათანხმების სანაცვლოდ ხელისუფლებამ სახელმწიფო დაცვის და რეზიდენციების შენარჩუნება შესთავაზა. ჩვენ არ ვაპირებთ ამ ვაჭრობაში მონაწილეობას. ჩვენი პასუხი იყო, რომ ნამდვილად ამセთი მეთოდებით კონსტიტუციას ნამდვილად ხარს ვერ დაუჭერთ. ჩვენ გვინდა დიალოგი ვაწარმოოთ, მაგრამ შეუძლიათ დაცვის სამსახურიც აიღონ, შეუძლიათ რეზიდენციებიც აიღონ, არანაირი პრობლემა არ არის. შეუძლიათ გადაადგილების საშუალებებიც აიყვანონ. მაგრამ პრინციპებს ჩვენ ბოლომდე დავიცავთ და თუ კი რაიმე კონსტიტუციაზე საკითხი ასე შეიძლება იყოს, ეს შეიძლება ხო ხო მოლაპარაკებებს, ხო იმ საკითხს არ არის დასამარი, რა საკითხებს ვაკეთებთ ჩვენ.